ერთი ქართული სამეცნიერო დაწესებულება უნდა შეიქმნას, რომლის წევრთა უმთავრეს ამოცანას ქართულ მეცნიერებაზეც გუნმა უნდა წარმოადგენდეს. ეს არის ციტატა ივანე ჯავახიშვილის გამოსვლიდან, რომელიც მან 1917 წელს 12 მაისს წარმოთქვა. 100 წელი გავიდა ამ დღიდან. 40 წლის განმავლობაში ხელნაწერთა ინსტიტუტი იყო ნაწილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და დღეს დამოუკიდებელი ორგანიზაციაა, ინახება უნიკალური მასალები, მათ შორის ხელნაწერები, რომელიც ეკუთვნის ივანე ჯავახიშვილს.